Mocle da vuxni ma curabels rom ormuzde tsameti procenti es gorbis telecompania imedis gamoqveqnebuli kulevis mixedvit aqs kartul otsnebas sainteresoa shepardeba bolo gamokitqvebtan da ak opozitsiur partiebshi gakharias partiis tsarmodgnilebi tsernen rom mat aqt opozitsiashi qolaze dabali tsarmodgnili da randejerme sheitsvala es ritsqi moqlet stumrebs da ubrundet da gadatsemis dghis tsesriks temebs romozets isaubra premierma batono anu modit ganuagrzot akhal ambebshi nakhavs maqurebeli gharibashvili am განცხადებებს და პრინციპში გამოცნობაც კი შეიძლება და ამ გზავნილებით. Მოდით, ჯერ ფრენების თემა, რითაც დავიწყეთ, ამოვწუროთ და ვთქვათ ისიც თანა ღარიბაშვილის განცხადების კონტექსტშიც ამ თემით დაიწყო მან საუბარი, რა სურს ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას და რისთვის დასჭირდა პუტინს ახლა ამ გადაწყვეტილების მიღება. Mă gândesc că din politica și ždeba, rasa Cakartos, Kevandel, Haile Supleba, Ahorce Leps, Rom, Ola Persake Teps, ima Rom, interesi Cakartos, Mimart, Europa și Rom, Cakartos, Gahtes, candidati cu Ekana, da Šemdgom și Kondes, perspectiva Rom, Elis, Holdam, Hold, Ukraini, Somis, Šemdek, Šeicuala, Anam Dego, Sakmo, Seriozul, Kithobi, Kvela Skepticos, Gaušte, Zusta Digive, Kithobi, Rom, Ari Cakartos, Adgili, Eurocaușirši, SSX-ul. Tam nu oblaut, armoid ginetro, gaui de ragat slebi, ci un gaui de candidat de șemcom, talian male, ceuri, dar rogot sakartuelo, tam o gidebel, cu aia na euro ca și ris ceuri. Ucpa dikceva zusta dise. Unda vin mes se ti sakartuelo, se ti heli suplebit, romelic, uela sa ce n-am de godmidis, ta rusetis aris mokau șire, momhre, dar asta ruseti upaseps, ta tavidan bolom de unda ro expansia economicului, gana horceos, tavista odeha, mati interesepsiare, mati pinasuri, șemona, kadira, cari, hualam zalien, karga, tuci, miliarde psahe, mateba, savacero, pakti, ura, cahle, bixne, sakartueloși, kadmo uiden, turiste, huararie, kadmo uiden, sore, tavis biznese, biskasak, zilebla, zalien, beuri, compania, stilomero, sakartuelo, da, naketon, sakme, ist irtebi romelis aseve isaubra rusetis sakhemtsipo sarmadgenelma chtiloet samkhretis mimartulebit koridori maksimalurat gaaktivurdes da es vizebis gamartioba ratkomaunda chemis azrit umetesilad ekha vintsava dasasvenebot rusetchi titon rusebi gamurbian sakartveloshi da svagan es ari zustad imistvis rom vints ai am omis pirobebshi kheli moitpo aketebs biznes ari ormkhrivi moka ormagi mokhalakeobis mkone mat ga ადგილდეთ წასვლა წამოსვლა საქართველოს მოქალაქეებსაც რომელსაც საქმის გაკეთება უნდათ და რაც თავარია ის პირთები რომლებიც გადის ტრაილერებით ალბათ მათთვის არის ეს არის სუფთა ეკონომიკური ექსპანსიის თემა რომელსაც თავისთავად აქვს პოლიტიკური მიზნები რომ საქართველო გახდეს რუსეთის აი ამ სიმცირის ნაწილი და დაშორდეს ევროკავშირს ეკონომიკური ექსპანსიაზე სხვა სტუმართანაც ვისაუბრებ დეტალურად აი პოლიტიკურ ნაწილს რომ დაუბრუნდეთ როგორ აზარალებს ეს ქვეყნის ურთიერთობას დასავლეთთან ჩვენ ნახეთ სახელმწიფო დეპარტამენტის განცხადება და ევროკავშირის ის მოწოდება რომ საავიაციო სექტორში შეუერთდით სანქციებს. Აი როცა საგარეო საქმეთა მინისტრი ამბობს რომ მივესალმებით ამას, რა პრობლემებს ქმნის ეს პირველში პარტნიორებთან ურთიერთობაში? Ai ezitrari că de nu tu cadai cu ganmarte baro este cu sanchrevi gada cu atele baro ruse bidan mige bul ruse tiscaile suplebi smagra mese cu lobby rebule u care ramodeni mecanie z gzel de ba mașoris business trebuie bidan tu politicuri trebuie bidan este cei mtu avut cuarte baz gada cu atele ba pacti a ertiram rom rodisat sacatul u achlob de ba decembrie rodisat econ euro gavșiris politicul ma lidere ma unda mii con gada cu atele ba is rodisat schedab som Mețila dihreba rusetiscând da. Cuvela perspectivă de gmob, sadski eurocaușiri dan modis. Da, maciori sancție bicneba, economicuri urtirtobi, da, agrma websore, rusul narativ websavcelebs, rusul politicis hardaceras sau brops, Ukraina zgmops, da, eurocaușir da turme umis și undaro ceaitrios, eurocaușirma, da, americii șertebul ma statebma, da, am șem tchova și tau istau interesi sakartulos mimart, rogurți cu euri cu ernis, 600 euri cu ernis, bravo, dicargeba. Me, arerti sau barim konda svadaskva diplomatebtan chvens kolegebtan aelchebtan romlebis evrokavshirshi dedakalakebshi zian
ზუსტად იგივეს ამბობენ. Ძალიან უჭირთ რომ საქართველო უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად უნდა იყოს ამ სამეულში, სადაც ის რეალურად სწორედ ისტორიული შესაძლებლობიდან გამოდის, შეიძლება გახდეს ევროკავშირის წევრი. Ამას რა თქმა უნდა რუსეთი და პუტინი ხელს შეუწყობს, იმიტომ რომ ეს პოლიტიკაა მათი. ეს უბრალოდ არ მოხდეს, ამას აკეთებს აი ესე პოლიტიკური, ეკონომიკური და აი ესეთი ევროწოდებული გადაწყვეტილებას ჰუმანიტარული ექსპენსი. Რამდენიმე მიმართულება აქვს, აი 20-ის გადაწყვეტილებას დაუბრუნდეთ აი იმ ფონზე, როდესაც საუბრობთ რომ ბრიუსელიდან მაინც მიუხედავად უმძიმესი გამოწვევებისა დემოკრატიის არის დადებითი გზავნილები, დანახულია ხალხის ნება ასე შემდეგ, 20-ება ტოვებს სიდიდით მეორე პოლიტიკურ პარტიას ევროპარლამენტის და ტოვებს თითქოს კარის გაჯახუნებით, ისედაც აპირებდნენ გარიცხვას აქაც ორბანის გაკვეთილი აი თვისეს როგორც ჩანს. Რა პოლიტიკური დანაკარგია ეს ქვეყნისთვის? Პარტია ამბობს რომ აი კარგად იყავით, არ გჭირდებით. Რა ზიანი ადგება ამით ქვეყანას? Nu ეს კიდევ ერთხელ ამბობ, ნაწილია იმ კონფრონტაციის, რომელსაც აკარგინებს ნებისმიერ პოლიტიკურ ძალას ევროკავშირში, რომლებიც არიან წარმოდგენილი ევროკომისიაში, სახელმწიფოების მმართველობაში, რომ საქართველო დღევანდელი ხელისუფლება და ზოგადად ქვეყანა როგორც სერიოზული პარტნიორი მოკავშირე ევროკავშირის და მას მიცეს ევროკავშირის კანდიდატის სტატუსი და შემდგომში წევრობის პერსპექტივა. Თვითონ ამ პარტიაზე გითხარით და მის პოლიტიკურ წონაზე, თავად ევროპელ სოციალისტებზე, მათ პოლიტიკურ წონაზე, გავლენებზე, რომ ეს უფრო ნათელი გახდეს. Ყველაფერს თავი დავანებოთ, ყველაზე მთავარი. Ყველაფერს თავი დავანებოთ, ყველაზე მთავარი ჩვენი სკეპტიკოსი ქვეყანა გერმანია, რომელსაც კანცლერი არის სოციალ-დემოკრატი, შედის აი ამ გაერთიანებაში. Ყველაზე რთული იყო და არის კიდევაც გერმანია, რომ დაარწმუნო იმაში, რომ საქართველოს ადგილი გეოგრაფიულად, პოლიტიკურად, მენტალურად, ისტორიულად არის ევროპასთან ერთად. Გადადგა ეს ნაბიჯი და რეალურად გთხოვს, რომ იყო ცივილური და არ იყო რაღაცა ესე ვთქვათ რადიკალური იდეების მატარებელი და ეს მონათლას კარიბაშვილის მიერ ქართული საზოგადოების რომ ესეთები ვართ, ეს ხო სრული დეზინფორმაცია და პროპაგანდა, იმიტომ რომ მათ შორის იმ კვლევებსაც თამუნა რომელსაც ის ენდობა და რომელიც გაბერილი ციფრებია აჩვენებს იმას, რომ საზოგადოება ისე 50-50-ზეა გაყოფილი და არ არის ქართული ოცნება 70-80%-ის მხარდაჭერის მატარებელი, ეს გამოდის 50% მოსახლეობის ამას არ იზიარებს, სხვა ფასეულობების მატარებელია და რო არა დღევანდელი ოპოზიციური პარტიების თქვა სამწუხარო მდგომარეობა, გაცილებით მეტი მხარდაჭერა ექნებოდა აქეთა მხარეს მთავრობის საწინააღმდეგო აი ამ მიმდინარეობაში. ეს არის რაც კიდევ თქო ტყუილი. Ხა ეგზავნილებს მიუყვეთ დღეს, როცა გამოაცხადეს ეს განცხადება, ის შეიფუთა ასე რომ მათ არ სურთ რწმენა, ოჯახი, ქრისტიანობა და თუ ამაზე გთხოვენ ნუარს, მაშინ არც ჩვენ არ გვინდა და რაც გახდა მიზეზი ორბანის კონფერენციაში მონაწილეობა, ის იფუთება რომ აი რეიგანიც მონაწილეობდა ამ პლატფორმაზე. Რატომ არის ეს მანიპულაცია კიდევ ერთხელ რომ ავხსნათ აუდიტორიისთვის? Ხო, აი ზუსტად ეს არის, რომ მანიპულირებს სწორედ აი ამ იმ ამომრჩევლით, რომელიც უმეტესწილად რეგიონებშია, რომელსაც მიაჩნია, რომ ტელევიზორიდან, რასაც ეთქვის მთავრობა, თუ ოდნავ კითხვა დაება და შეიძლება მას დაწამონ, რომ აი შენ როგორ არის ზიარებ ოჯახი, სარწმუნოება, სახელმწიფო, ანუ ეს ხო რაღაც სერიოზული წნეხის ქვეშ არის ძალიან ბევრი ადამიანი ამ სიტუაციაში, მაგრამ უბრალოდ მაყურებელსაც მინდა შევახსენო, რომ ერთ-ერთი ფუნდამენტალური, ესე ვთქვათ, საფუძველი რასაც ეხნობა ევროკავშირი, სწორედ არის ქრისტიანული ფასეულობები. ეგრეთ წოდებული ქრისტიანული იუდეული ტრადიცია, რაც საქართველოს აკავშირებს სწორედ ევროკავშირთან. არის ბერძნული აი ეს დემოკრატიული მართლობა და რომაული სამართლის უზენაესობა. ანუ ყველაფერი, რაც საქართველოს აქვს აღიარებული როგორც ფასეულობა, არანაირ წინააღმდეგობაში არ მიდის არც ევროკავშირში პირიქით. ევროკავშირი ამის მატარებელია და უბრალოდ მრავალფეროვნება, რაც არ ობს იმის აღიარება ხდება და საერთო ჯამში ამის მონათვა რომ თურმე ამის წინააღმდეგია ვინმე ევროპაში და ამიტომ ჩვენ უნდა ამ ევროპას და ამ პოლიტიკურ ძალებს გავემიჯნოთ, ეს არის უბრალოდ ტყუილი და მე მგონი თვითონაც ვერ ხვდებიან რომ ეს უბრალოდ დამაზიანებელია მათთვის, იმიტომ რომ არაფერს რეალურად კიდევ ერთხელ ვამბობ საფუძველი არ აქვს, რომ თურმე ეს ერთადერთი რადიკალური ჯგუფი იცავს ფასეულობებს და დანარჩენი ევროპა ყველა არის წინააღმდეგი თურმე ქრისტიანობის, ოჯახის და სახელმწიფოების. ეს ხო უბრალოდ დეზინფორმაცია არის და ტყუილი, რომელიც კიდევ ერთხელ ვამბობ ამის იქით
ვერ მიდიან. Რაფაქტორებმა შეიძლება მოახდინოს გავლენა. Გამართო რომ ევროკავშირში კანდიდატის სტატუსი შეიძლება ვერ მიიღოს. Რაზეა დამოკიდებული ოცნების პოლიტიკის თუნდაც მინიმალური ცვლილება? Რა საგარეო ფაქტორებზე ამ შემთხვევაში უკრაინის თემა რა გარდატეხას მოიტანს ან შეიძლება მოიტანოს ოცნების პოლიტიკას? Რა ხშირად ექსპერტები ამბობენ რომ ოცნება მაინც ვერ იჯერებს რომ რუსეთი ამ ომში მარცხ ხდება. Să mă ucuc de asta. Smunde bacuela, rom miuche de asta, am ritoricisa, da, am ministre bisa, este saubrisa, da, șehodre bisa, sagare uicneba, este economic, este sva. Magales doneze, ძალიან მეური პოლიტიკური ლიდერი ხვდება რომ საქართველოს დღევანდელი ხელისუფლების მიზანი არ არის ევროკავშირში გაწევრიანება, ამ ტალღაში ჩაჯდომა უკრაინასთან და მოლდოვასთან ერთად. Ყველაფერს აკეთებენ რომ უბრალოდ ეს 12 მუხლი არ შესრულდეს, არ დაკარგონ პირდაპირ თქვა სასამართლო სისტემაზე კონტროლი იმისთვის რომ არ დაკარგონ ძალაუფლება, პოლიტიკური რეფორმა არ განხორციელონ და ამას უბრალოდ ძალიან კონკრეტული შედეგები ექნება, იმიტომ რომ კიდევ თქვა, ძალიან ბევრი ადამიანი, ვინც სკეპტიკურად იყო განწყობილი საქართველოს მიმართ, შემოტრიალდა საქართველოს, კენ ზუსტად იმ სახალხო მხარდაჭერით და აქციებით და მხარდაჭერით, მაგრამ ხელისუფლება, რომელმაც ეს გადაწყვეტილება მიიღოს და ეს არის ის, რაც უბრალოდ ქართული ოცნება არაფრის ცვლილებას თუ დააკვირდებით, არაპირებს და მაგრამ ბატონო, ანუ გავლენა იმას, რომ ევროკავშირის ბრალი იქნება ყველაფერი და აი რუსეთი ხდება საგარეო გავლენა. Შეტევას მის წარმატებას რა გავლენა შეიძლება ქონდეს რეგიონში მიმდინარე პროცესებს? თურქეთში არის ძალიან მნიშვნელოვანი არჩევნები, ხომ? აი ეს ყველაფერი როგორ შეიძლება მოქმედებდეს ამ არჩევნების შედეგები, ვთქვათ, როგორ შეიძლება იყოს, როგორ შეიძლება ამან გავლენა მოახდინოს ოცნების პოლიტიკაზე? Tu arăcș nișnul. Aradecuatura be are, n-ar fi. Tamun aravitar nișnul, ai geune bit. Răsăt meșit boxi dauțeren, ga ro dauțeren. Xada gigos, ai kit xavent xada gigos. Anu tu da acuirde bit. Movlene bi vitarde ba. Istoriul movlene bi vitarde ba. Zalian logicurat. Esen ni mai înt tavis. Răgat realo bășii guatxoare bende mudmiuat. Răgat temeps cumnian. Jer omis turme chatreva. Eurocaușeri guebzuis. Cristiano bas guartmen. Anu es არის ის, რაც მოდის უმეტესწილად სწორედ რუსული ნარატივიდან. Ამას აჩვევენ ხალხს და ერთადერთი რითიც აშვეშმინებენ, რომ რუსეთიდან შემოდის თურმე ეს ეკონომიკური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა და ეს არის, რასაც უნდა რომ მიგვაჩვენონ და თუ შემოდის რუსეთიდან მილიარდი, ევროკავშირიდან სწორედ შემოვა 100 მილიარდი და უბრალოდ ხელისუფლების დაკარგვა უფრო მეტილად მიაჩნიათ ევროკავშირში აი ამ ნაბიჯების შემდგომ შეიძლება უბრალოდ, იმიტომ რომ ესენი ხელისუფლებიდან წასვლას არც დააპირებენ, რაც არ უნდა არჩევნები წააგონ პირწადად. Ეს მოკლედ ბოლოს მოკლედ ევროკავშირში ძალიან ბევრი და ძალიან სერიოზული პრობლემა გვაქვს რა. ბოლოს ძალიან მოკლედ მითხარით თქვენი შეფასება ვიდეოზე, რომელიც ვნახეთ დღეს რუსულ ტელეგრამებზე, ძალიან ძიმე შეურაცხყოფა ქართული დროშის ეს გავს თუ არა რუსულ პროპაგანდას დეზინფორმაციული მანქანის მუშაობის ერთ-ერთ თვალსაჩინო მაგალითად გამოდგება თუ არა თქვენ რა შეიძლება დაგიტოვოთ რისთვის იყოს? Ეს არის მათი რეალური სახე. აი ესე არის დამოკიდებულება. ის ვინც მათ შორის რუსეთის სახელმწიფოს მაღალი თანამდებობებიდან გველაპარაკებს, მათ უბრალოდ როგორც სახელმწიფო საქართველო უბრალოდ საერთოდ არ წარმოუდგენიათ, არ მიაჩნიათ, ხალხს უყურებენ როგორც აი რაღაც პოსტკოლონიურ რაღაც მოსახლეობას. ეს არის ვინც ვიცით 30 წელი დიპლომატიაში ყოფილვართ, გვიმუშავია მათთან, მოლაპარაკებებს დავართ, ჩვეულებრივია ეს. ეს არის მათი პოლიტიკური და სამხედრო ელიტების დამოკიდებულება დებულება და იმ ადამიანებს, რომელიც 2008 წელს შემოიჭრენ და დაგვეხოცეს მოსახლეობა, გადაწვეს ქალაქები, სოფლები, ხალხი გარდევნეს. ეს არის ის, რომელიც ზუსტად უკრაინაში იგივე ჩადიან და უარეს. ამიტომ ეს არის ის, რასაც ჩვენ ხედავთ, რომ რეალური სახე და არა ის ეგრეთ წოდებული კარგი რუსი, რომელიც შემოვიდა საქართველოში და ხაჭაპურს და ხინკალს, ესე ვთქვათ, გვიქებს. დიდი მადლობა. ვანო მაჭავარიანი უშიშროების საბჭოს ბიმის ყოფილი მოადგილე იყო ჩვენი სტუმარი. Მადლობა მას ჩართვისთვის.